გაგრძელდა. ხელისუფლების წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, მათ შორის იუსტიციის მინისტრმა, მათ შორის იუსტიციის მინისტრის მოადგილემ, მათ შორის ერთ-ერთი კომიტეტის თავმჯდომარემ, საქართველოს პარლამენტში ქაბატონმა იმერლიშვილმა, რომ ისინი არაპირებენ ცვლილებების შეტანას ვენეციის კომისიის რეკომენდაციის საფუძველზე და დაადასტურეს, რომ მათ ვენეციის კომისიის რეკომენდაცია არ მოსწონთ, არ იზიარებენ. მთავარი კრიტიკა, რაც არის მე მიმართული, რომ მთავარ საკითხთან მიმართებაში, რომ ქართულოსება სურს დაშალოს იუსტიციის საბჭო და ამ გავლენა მოიპოვოს სასამართლოზე, ამაზე ძალიან კაცრი გაფრთხილება მიიღო ქართულმა მოსწრებამ. მაქს ის ასე ვთქვათ დასკვნა, რომ დასკვნის პროექტი, რომლის 98% ტექსტისა იქნება ზუსტად ასახული საბოლოო დასკვნაში. ეს არის ძალიან პოზიტიური დასკვნა, აქ არის ძალზე მაღალი და დადებითი შეფასებები ყველა იმ ჩვენი პრინციპული ინიციატივისა, რომელიც ეხება იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტების წესს. გარღვევა საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენი პოლიტიკური ძალის, ჩვენი ხელისუფლების ალბათ ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი სწორედ ის იყო, თუ რა რეკომენდაციებით ჩამოვიდა სამუშაო ჯგუფი ვენეციიდან. აქ ძირითადად მოგეხსენებათ სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხებია, იუსტიციის საბჭოსთან. ძალიან კარგი იყო ის შეფასებები, რაც ვენეციის კომისიის მიერ იყო მოსმენილი, ის რომ გარკვეულად დაკომპლექტების წესიც უნდა შეიცვალოს. აუცილებელი არის ის, რომ აქ მნიშვნელოვანი პრინციპები იქნება გათვალისწინებული. პირველ რიგში ის, რომ სასამართლო სისტემა იქნება უფრო მეტად გამჯრვალე. გარდა ამისა, თვითონ როლი ინდივიდუალური მოსამართლისა გაიზრდება და იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არჩევის წესიც დაიხვეწება. ამას ცალსახად მიესალმება ვენეციის კომისიას და ჩვენ ვნახავთ, რომ მის დასკვნაშიც ეს იქნება ხაზგასმული. თუმცა აქ ერთი პრობლემატური საკითხი იყო დაკავშირებული იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ფორმირების წესთან. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ამასთან დაკავშირებით ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციებს ჰქონდა ჩვენი შენიშნები. ჩვენ ვფიქრობდით, რომ მოსამართლე წევრებს არ უნდა შეუწყდეს უფლებამოსილება და ზუსტად ამაზე ისაუბრებს ვენეციის კომისიაც. გავრცელებული ინფორმაცია იძლევა იმის თქმის საშუალებას, რომ აბსოლუტურად უმრავლესობა იმ კანონპროექტის თებულებებისა და მიდგომებისა, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ არასამთავრობო სექტორის რეკომენდაციების საფუძველზე შეიმუშავა, ფიქრობთ ვენეციის კომისიის მიერ გაზიარებული ამ კანონპროექტის კანონად ქცევის შემთხვევაში გაიზრდება ინდივიდუალური მოსამართლის როლი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დაკომპლექტებაში. ვეღარ მიიღებს მონაწილეობას პრეზიდენტი და პარლამენტის წევრები, ვერ იქნებიან იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრები. ამ დეპოლიტიზაციის მიმართულებით გადაიდგმება სერიოზული ნამუშები.